ნამქალაქში დაახლოებით ცხოვრობ 8-9 წელია. კითხოთ, კლუბის იდეა რამდენიმე წელია მაქვს? თუმცა ვერ ვერგები ამ ქალაქს, იმიტომ რომ ანუ როგორიც მინდა იყოს, ისეთი არ არის. ბევრი ისეთი გატაცება მაქვს, რომელსაც ვერ ვახორციელებ ამ ქალაქში და მინდა რომ უფრო მეტად მოხდეს ამ ქალაქის განვითარება მაგ კუთხით, რადგან ჩემნაირი ადამიანები, რომლებიც ვერ ყოლობენ საკუთარ თავს ამ ქალაქში, უფრო მეტად რომ იყვნენ გახსნილები. ყოველთვის ანუ ოჯახში რაღაცას რომ იკრძალავდნენ ხოლმე, იმის საწინააღმდეგოს ვაკეთებდი, რასაც მიგზავდნენ, იმას ვაკეთებდი ხოლმე და დედაჩემმა ამიგზალა წიგნების კითხვა. სწორედ იმიტომ, რომ იცოდა ჩემი ხასიათი, რომ რასაც მიგრძელავდა, იმას ვაკეთებდი ხოლმე ყოველთვის და იცოდა, რასაც ამიგრძელავდა, იმას გავაკეთებდი მომავალში. და სწორედ ამის მერე გავხდი აკრძალვის მერე აქტიური მკითხველი. საუბრობთ ხოლმე არა მარტო წიგნებზე, არამედ სხვა თემებზეც და ჩემთვის ძალიან სასარგებლოა ეს თემები, ცხოვრებისეული.